საამქენო და არა მარტო მოგესალმებათ დილის სამინისტრო გთხოვთ მიესალმოთ დილის მინისტრებს ნინო მეუნარგია და დავით მაღლაფერიძე კონგენიალურობის მისტერია იმ დღეს მე ცალი ხელთათმანი დავკარგე ცრიდა როცა წითელი ვარდის ფურცლებს ხიდიდან მყრიდი შენ ეყრდნობოდი საკურთხეველს ამაყად მშვიდად და თეთრი კაბის მისტერიას წითელზე ცვლიდი ეს ირმა თხინვალელია, როგორც უკვე დაგპირდი, დღეს ჩემი სტუმარია პოეტი, ფილოსოფოსი, პუბლიცისტი, ესეისტი, ლინგვისტი ირმა თხინვალელი, პოეტი, რომელიც თანამედროვე პოეზიის გამოწვევებს პასუხობს. ირმა, დილამშვიდობისა, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოხვედი და მოდი დავიწყოთ საუბარი, არ მინდათ რომ დავკარგო პირდაპირ. მინდა გაიხსენო შენი ბავშვობა, როდის დაიწყე ლექსების წერა? დილამშვიდობის, ძალიან მიხარია რომ თქვენთან ვარ. ისიც რა მე არც კი მახსოვს როდის დავიწყე ალბათ ენა ლაპარაკი როცა დავიწყე დედა მეუბნება რომ რითმებით ლაპარაკობდიო და ალბათ ის ჩანაწერებიც არ არსებობს მაგრამ თავიდანვე ვწერდი სულ მახსოვს რომ ვწერ კარგი ეს მშვენიერია სულ გახსოვს რომ წერდა მაშინ ყმაწვილ ქალობა ანუ სტუდენტობის პერიოდი იმიტომ რომ მე ხა თვალყურს ვადევნებ შენს პოეზიას და მახსოვს რომ აი იმ პერიოდშიც მახსენდება ის პერიოდი ახალგაზრდობა როდესაც შენ ეხაც ახალგაზრდა ქალბატონი ხარ ასაკურველი მაგრამ ყმაწვილ ქალობას ვგულისხმობ მაშინ შენ უკვე წერდი ლექსებს მართალია არ აქვეყნებდი მაგრამ ასე თუ ისე ჩვენ ვიცოდით რომ არსებობს ირმა თხინვალელი პოეტი არაჩვეულებრივი პოეზიით კი, იცით რა, უბრალოდ სხვადასხვა ეტაპები შეიძლება იყოს ჩემ ცხოვრებაში, როცა ინტენსიურად ვწერდი და როცა გადართული ვიყავი თუნდაც ეს სტუდენტობის პერიოდი რაღაცა ესეთი გზნებარე ქარცეცხლიანი პერიოდი და რაღაცა შეიძლება ცოტა მუზები დუმდნენ იმ პერიოდში მაგრამ კალამი სულ ჩემი თანამგზავრი იყო და ბალიშის ქვეშ მედო. კარგი, ძალიან კარგი. კალამი შენი თანამგზავრი იყო. კარგი ირმა და მაინტერესებს აი როდესაც მუზები დადუმებულნი არიან, ხო? აი იმ პერიოდში დაუშვათ რა ხდება? როგორ გრძნობს პოეტი თავს, იმიტომ რომ გინდა არ გინდა, ხო შენი სულიერი მოთხოვნილებაა წერო, იმიტომ რომ მე როგორც ვიცი, შენი პოეზია, შენი სულის გამოძახილია ცხოვრების არსი და ფილოსოფიური ნააზრების გამოხატულება მე უკვე დავაანონსე შენ ფილოსოფოსი ხარ. როდის მოდის შენთან მუზა? მუზა მოდის როგორც წესი ღამე. და რაღაცა ამას მე დაუკავშირებდი რაღაც მისტიურობას, იმიტომ რომ მე თვითონაც არ ვიცი ეს რა მდგომარეობაა, ძილღვიძილის, გონება ხარტად საღად მუშაობს, მაგრამ თითქოს რაღაც რეალობაში არ ვიმყოფები. რაღაცა ძალიან უცნაური მომენტია და მეც ხშირად ვცდილობ ხოლმე რომ გავაანალიზო და ბოლომდე ვერ ვწდები რა არის. ანუ ესე იგი ღამე იღვიძებ, მუზა მოდი შენიღებ კალამს, როგორც თქვი ბალიშის ქვეშ კალამი და წერ ლექს. კარგი, მშვენიერია და მოდი რა არის შენთვის პოეზია, იმიტომ რომ ზოგადად ხო ამ კითხვაზე ფაქტიურად ესე პასუხი არ არის, იმიტომ რომ დღემდე არავის მოუწია ყველასთვის მეტნაკლებად მისაღები პასუხი პოეზიის აღქმა გაგება სიყვარული უმეტესწილად სუბიექტურია. შენ შემთხვევაში რა არის შენთვის პოეზია? ჯერ ვიტყვი რომ ყველაფერია, ალბათ ამოსავალი და მგონი ჩემი ცხოვრება ასე შეიძლება დაიყოს ლექსიდან ლექსამდე. Ну გარდა ამისა, ეხა ძალიან ისეთი ნათქვამად არ მინდა გამოვიდეს, მაგრამ ჩემი რელიგია, ჩემი კავშირი სულიერებასთან, რაღაცა მიღმურთან გასვლები ხდება პოეზიის საშუალებით და თუ ვთქვათ ვახერხებ ხა მყარად ალბათ არავინ არ დგას ამ ქვეყნად დედამიწაზე, ეს ყველაფერი შეფარდებითია, მაგრამ თუ ვდგავარ, ალბათ პოეზიით ვდგავარ და ვარსებობს. შენ ცხოვრობ ლექსიდან ლექსამდე და ანუ აი ეს რა პერიოდია დაუშვათ, რა ინტენსივობით წერ ლექსს? სხვათა შორის ძალიან უცნაურია, მაგრამ შეიძლება ერთი წელი გავიდეს არ დავწერო და შეიძლება ერთ დღეში 5 ლექსი დაიწეროს. აი ძალიან უცნაურია ეს ტალღა რომ მოგაწვება. ტიციანის არ იყოს ესე მეწყერივით, არ ვიცი რას გიშვება და არ ვიცი მე ჩემ თავს არ ვეკუთვნი იმ პერიოდში. კარგი, გარდა იმისა რომ შენ პოეტი ხარ, შენ ხარ პუბლიცისტი და ძალიან საინტერესო ჩანახატები გაქვს, ანუ პროზაშიც მუშაობ და ამ მიმართულებით რა ხდება, რამე სიახლეს თუ გთავაზობ? კი, აი ამ წუთასაც მუშაობ პროზაულ ჩანახატზე, რაღაცა მე უფრო დავარქმევდი ესეთ რაღაც როგორც ვნახე ეს იგავების სახით ჩამოყალიბდა, ასეთი ფორმა მიიღო
ეს ჩემდან დამოუკიდებლა და ახლაც მუშაობდა. ალბათ ჩემს მომავალ კრებულში შევა პროზაული ჩანახატებიც. მაგრამ ეხლა მინდა რომ აი ეს სწორად დავაფიქსირო. მე მაინც ჩემ თავს ხედავ მაინც პოეზიაში და მე პროზაიკოსსა და ართული თავს. კარგი და რაც შეეხება შენს კრებულს, აი მე ხელთ მაქვს ერთი კრებული რეალისტური ფანტასმაგორიები. ანუ ეს ერთი კრებულია გამოცემული ჯერ. არა, ეს არის მეორე წიგნი. პირველი 2011-ში გამოვიდა კრებული და ასე ქვია. რამსუბუქია ეს სიმძიმე წამის ყოველის იყო ჩემი პირველი წიგნი. ეს მეორეა. იყო პერიოდი, როდესაც შენ მხოლოდ ჩვენთვის წერდი, ანუ ფართო საზოგადოება არ იცნობდა ირმა თხინვალილს, მაგრამ დადგა რაღაც ეტაპი, როდესაც საზოგადოებამ იცნო ირმას პოეზია. რამდენად მნიშვნელოვანია ის რომ წერო ყველასთვის? ძალიან მნიშვნელოვანია ის რომ ქაღალდზე წერ და თუნდაც კარგად გხსნობ თავს. არაფერია ის სარიელ ქაღალდად რჩება თუ თავისი მკითხველი არ იპოვა. ამიტომ ვთვლი რომ ეს გარდამტეხი ეტაპი იყო ჩემს ცხოვრებაში. ალბათ უნდა მივსულიყავი, მზად ყოფილიყავი. არ ვიყავი მანამდე მზად და ხა არ ჩამithვალოთ მოკრძალებულ ნათქვამად, მაგრამ ჩემ თავს არ თვლიდი ეთყობა პოეტად. ალბათ მოვემზადე, სხვათა ძალიან დიდი ხანი დამჭირდა მომზადებისთვის. ძალიან ვიწრო მწრე მიცოდა თავიდან. დაქალებმა ახლობელმა დაქალებმა რომ წერ და პრინციპულად არ ვაქვეყნებდი. მაგრამ ერთ დადგა ეტაპი რომ ვიგრძენი რომ ეს უნდა წამოსულიყო, იმიტომ რომ ეს რაღაცა დიდი ტალღასავით იყო რაღაცა უცნაური. და მოკლედ მოვიდა ეს ტალღა და ეს მოზღვავებულმა ტალღა მოკლედ გამოხეთქა და მართლაც არაჩვეულებრივი პოეზიის ნიმუშებია და მინდა თანამედროვე პოეტების გამოწვევაზე ისაუბრო. ანუ რა ხდება დღეს თანამედროვე პოეზიაში? დღეს აი ძალიან რთული მდგომარეობაა რა. შეიძლება ვერ ხედავ მომავლის კონტურებს, ვერ ხედავ რა გაგებით. აი ფორმაში არის ბრძოლა, რაღაც სხვადასხვა მიმართულებები, კონვენციურ ლექსის მიმართ რაღაც პრეტენზიები არსებობს. ვერლიბრი ძალიან რთულია. აი მე მაგალითად ვერ ვიტყვი რა იქნება მომავალში. ძალიან რთულია. უბრალოდ მიდის ეს რა ქვია, ჩამოყალიბების პროცესია ეს ყველაფერი და ალბათ ეს პოსტმოდერნიზმის რაღაც ესეთი მოთხოვნაა რომ ყველაფერი თავდაყირად დადგეს. კარგით, მომავალი თავისა სიტყვის და რაც შეეხება შენს პოეზიას, ანუ აწმყოს და წარსულის ასე ვთქვა ჩერთხმა და მომავლის ხედვაც. საყვარელი პოეტი ვინ არის შენი და დავუშვათ რომელიმე პოეტმა თუ მოახდინა გავლენა შენს პოეზიაზე? რა თქმა უნდა, მე რაც თავი მახსოვს გალაქტიონი, რა თქმა უნდა, არ შეიძლება რომ პირველ პლანზე არ იყოს, იმიტომ რომ არის ქართველი, ქართულად წერს და თქვათ ინგლისურ ენოვანი პოეტებიც მყავს, თქვათ ბაირონი, შეილი, რომლებიც ძალიან მიყვარს, მაგრამ ძირითადად გალაქტიონმა იმოქმედა ჩემზე და თქვათ ჩემი თავით ვერ წარმომიდგენია, მე არ პოეტად გალაქტიონი არ იარსებებდა ამ ქვეყნად. კი ბატონო, და ახლა მინდა ვისარგებლო რასაუყრე ჩვენი ეთერით და არაჩვეულებრივი ლექსებია აქ შენი წარმოდგენილი და მოდი ერთი ლამაზი ლექსი წავუკითხოთ. ეს მენიშნა ხა გალაქტიონი არის ამ ლექსში ზუსტად. კი ბატონო. ალუზიები. გალაქტიონის ედგარ ალან პო, ღამემ გამაპო, მე ნახევრებად, ორნი გვაქცია წამის მძევლებად, როს შულდისრებით დასერეს ზეცა, ვით სებასტიან, მეცის ნაფლეთი, ტანზე მომეცვა, და ნაისრალი მკერდზე მატყვია. ძალიან ლამაზია, მოკლედ კომენტარის გაკეთებაც კი არ შემიძლია და ირმა, შენ ხარ ესთეტი პოეტი. თან სხვადასხვა მიმართულებით წერ. ერთი ჟანრით არ შემოიფარგლება, არ ჩენი პოეზია, არ ჩენი პუბლიცისტიკა. რამდენად მნიშვნელოვანია ეს პოეტისთვის? ну, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ ეს რაც უფრო ბევრ ჟანრში ხარ, უფრო თვითრეალიზებული ხარ, უფრო გრძნობ რომ რაღაც ასე ვთქვათ შენ თავს ხედავ თვით გამოხატულების ბევრი გზა არსებობს, ანუ მე მეტი სისავსეა, როცა აი მე ასე ვხედავ. კარგი, შენი საყვარელი ლექსი რომელია? რა არის იცით, ჩემი საყვარელი ლექსი ალბათ ყოველთვის ბოლო ლექსია. ну ასია ვერ გამოვარჩევ ხოლმე რაღაც შვილებივითა ლექსები და არ შემიძლია. კარგი, საინტერესო პასუხი, ანუ რაღაცა ეს ერთი ლექსი. არა, არასოდეს არ ჩერდები. ძალიან კარგი და არასდროს არ ჩერდები და უნდა პასუხობდეს თუ არა პოეტი ეპოქის გამოწვევას. რა თქმა უნდა და მე მგონი პოეტი ეპოქას უნდა უსწრებდეს წინ.
ნამდვილი პოეტი. ეხლა მე ჩემ თავზე არაფერს არ ვამბობ ეს თამამი ნათქვამია, მე ზოგადად პოეზიაზე ვლაპარაკობ. მე მგონი დიდი ადამიანები ეპოქებს უნდა უსწრებდნენ და ეპოქა უნდა პასუხობდეს მათ გამოწვევებს. კარგი, ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ჩვენ სულ ასე ვამბობთ, რომ პოეტი უნდა პასუხობდეს, ანუ ეპოქა უნდა პასუხობდეს და შენ შემთხვევაში ვიქნები მოგზალებული, იმიტომ რომ შენ საერთოდ ზოგადად მოგზალებული ადამიანი ხარ და შენ შემთხვევაში რა ხდება? კარგი, როგორ გაფასებენ შენ პოეტები, თანამედროვე პოეტები? აი მაშინ ასე ვიტყვი, მე ჩემ თავზე მე რასაც ხვები ამბობენ მომავლის პოეზია. ასე ხედავენ 21 საუკუნის პოეზია. მაგრამ თამამ ნათქვამად მიმაჩნია, მე ჩემ თავზე არ ვამბობ ამას. ამას ვიტყვი, რასაც ხვები ამბობენ ჩემზე. კარგი, მაშინ როგორ ხდება წარსულის, აწმყოს და მომავლის შერწყმა? მე ვფიქრობ, ეს საკმაოდ რთულია, ეს ყველაზე დიდი გამოწვევაა. კი და უბრალოდ რა არის, იცი ყველაფერს ერთ ფლიანობაში ვხედავ, მე ხომ ფილოსოფოსი ვარ, ასე ვთქვა და ჩემთვის ყველაფერი ერთი წრებრუნვაა. ანუ ყველაფერი ერთმანეთთან დაკავშირებულია და წარსულში ვხედავ მომავალში აწმყოს და ასე შემდეგ და ეს მივყვები. მაგრამ ამას ჩაკეტილ წრეებს არ უწოდებ, ეს კიდევ სხვა რაღაცაა. კარგი, შენ ფილოსოფოსი ხარ და ანუ გეხმარება თუ არა შენი პროფესია იმაში, მოდი აი ახლა ესეთ რაღაც შენ სამზარეულოში მინდა შემოვიჭრა, რომ აი ლექსი წერო, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ფილოსოფოსებს ვსაუბრობთ, რასაკვირველია, ხო, მათი ესე ინტელექტი, მათი აზროვნება არის ალბათ განსხვავებული. რა თქმა უნდა ძალიან მოქმედებს და ისეთ ეტაპებათაც რომ დავყოთ ჩემი პოეზია იმის მიხედვითაა თუ თქვათ რას ვკითხულობდი, რას ვეცნობოდი, იყო აღმოსავლური ფილოსოფიის ეტაპი და ძალიან ვხედავ ჩემს ლექსებში ამას გავლენას. კი ძალიან და აი ამას მივყვები და როგორც ვხედავ, მე ხოთი შორის გვიან დავინახე რომ ჩემი ლექსები არა მარტო ვთქვათ ესეთი ხედვა არამედ ფილოსოფიური პოზიციების ჩამოყალიბება რაღაც აი ასეთი რაღაცა. ანუ ფილოსოფიური ხედვების დაფიქსირება. კარგი, მე ირმასთან ერთად რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით, ასე რომ დაგველოდეთ. თქვენ იმყოფებით დილის სამინისტროში. დილის სამინისტრო. მდგრადი გართობა. დემოკრატიული საქართველოსთვის. მოგესალმებით, ვინც ახლა შემოგვიერთით, ჩემი სტუმარია პოეტი, პუბლიცისტი, ესეისტი, ლინგვისტი, ფილოსოფოსი ირმა თხინვალელი და დღეს ჩვენ ვსაუბრობთ პოეზიაზე, ვსაუბრობთ ირმას პოეზიაზე და რამდენიმე არაჩვეულებრივი მართლა ძალიან კარგი ლექსი წაგვიკითხა ირმა და მაქვს ახლა ისევ საშუალება ის რომ მსმენელს ვაჩუქოთ შენი ლამაზი ლექსი, გისმენ? თუ არის სიზმარი, ვნებების ღამეს, მხნექალწულები, სხეულებზე იხატავენ ოქროსფერ ხალებს, ფეხის გულებით ეხებიან ანთებულ მთვარეს და ნატიფ ტანებს, უშიშლებენ ნათობის ელვას. კვლავ შეუპყრია ვნებათა ღელვას, მთვარის რაინთა, მთავარი დასის, უკანასკნელი პერფორმანსი. კარგი, უკანასკნელი პერფორმანსი და ირმა რა გასდევს შენს პოეზიას ლეიტმოტივად? რა არის იცი? ვერ ვიტყვი რომ ყოველ წუთას რაღაც რასაც ვფიქრობ იმ მომენტში რაღაც პოზიცია გამაჩნია, რომელიც შეიძლება იცვლება ჩემი ხედვა. ამიტომ რა შემიძლია ვთქვა? ალბათ როგორცაც ვხედავ მე ამ სამყაროს და რა ჩემი ადგილი რა არის აქ და საერთოდ ადამიანის ადგილი რა შეიძლება იყოს. კარგი და მე რო ვკითხულობ შენ ლექსებს, ნამდვილად ვხედავ იმას და ვცნობ, რომ შენი ფილოსოფიური ნააზრების გამოხატულებაა შენი პოეზია. კარგი, მაშინ რამდენად ადვილია თუ რთული დღევანდელ რეალობაში პოეტის ზოგადად ცხოვრება? რთულია, ყოველთვის რთული იყო. იმიტომ რომ მე ასე ვთქვათ, პოეტებს უწოდებ რაღაც არამიწიერ არსებებს, ნამდვილ პოეტებს. და ძალიან რთულია იყო პრაგმატული, იცხოვრო რუტინული ცხოვრებით, ყოველდღიურობით, მეტნაკლებად ზოგს გამოსდის, შეათავსოს იყოს, ასე ვთქვათ, პრაგმატული ადამიანიც და ასე თან იყოს პოეტიც იყოს, მაგრამ რთულია. კარგი და რამდენად მნიშვნელოვანია გარემო, სადაც დაუშვათ პოეტი იმყოფება, ის გარემო, სადაც ლექსებს წერს, ანუ აქ მაინტერესებს დაუშვათ შენი ოჯახის წევრების დამოკიდებულება. რამდენად კრიტიკულნი არიან ისეთი თუ მობიერნი? მე ვთვლი რომ ჩემი ლექსები არა მარტო მე, ჩემი ოჯახის წევრებსაც ეკუთვნით, იმიტომ რომ მეხმარებიან რა გაგებით,
გარემოს გიქმნიან ძალიან მიქმნიან ძალიან რაც მჭირდება რაც ბევრ ოჯახში არ ხდება რატომღაც ასია რომ აი მე მათამამებენ რაღაც და შენ როგორც აღნიშნე ანუ დედას აქვს ძალიან დიდია იმიტომ რომ პირველი მკითხველი არის დედა და შემფასებელი და ანუ რომ არ იყოს ასე ვერ წარმომიდგენია მე ალბათ ვერაფერს ვერ დავწერეს. და შენ თქვი რომ არ გახსოვს როდის დაიწყე ლექსების წერა, მაგრამ დედა ამბობს რომ შენ მე მგონი კალმით ხელში დაიბადე ხო? კი, ალბათ კალმის დაჭერა როცა შემეძლო ალბათ რაღაცებს და სხვა შორის წერა კითხვა ძალიან ადრე ვისწავლე სკოლამდე და ესეც დედის დამსახურება. კაი დედის და ალბათ იმის რომ შენ იჭერი ადამიანი ხარ ხო ეს თავისთავად ერთმანეთთან მასშია და ირმა არ შემიძლია შევეხო დღევანდელ რეალობას ხო რამდენად ახდენს გავლენას არსებული რეალობა დავუშვათ ის რაღაცა ბატალიები პოლიტიკური და ასე შემდეგ ხა მინდა ამ თემას ჩავურმავ და ჩვენ პოეზიაზე ვსაუბრობთ ზოგადად დღევანდელი რეალობა პოეტის ცხოვრებაზე მთლიანად რეალობაშია თუნდაც არ გინდოდეს არ არსებობს სამყაროსგან განზე გადგომა ამ ცხოვრებიდან როგორც არ უნდა ეცადო ის თვითონ გითრევს ეს ცხოვრება და ასე ვთქვათ ეპიცენტრში გახვედრებს ასე რომ ყველაფერი ასე ვთქვათ უნდა გადახარშო იცხოვრო ძალიან რთულია მოკლედ არის ეს ხელი შემშრელი ფაქტორი კი და არა ერთდროულად შეიძლება რაღაც მომენტში გეხმარება წინსვლაში იმიტომ რომ მუდმივ ბრძოლაში ყოფნა რაღაცა თითქოს გააწრთობს გიჩვენებს ცხოვრების ხას მაგრამ ბრძოლა ტკივილიცაა და ასე ვთქვათ ანუ ეს ყველაფერი წინააღმდეგობრივად კარგი რატომ იკარგებიან კარგი პოეტები აი თუნდაც ეს ხა რო ვთქვი ძალიან რთულია იყო ნუ ეს ცხოვრება ხა წინ მიდის და ეს რუტინული ცხოვრება ეს ძალიან ცხოვრების რიტმი ძალიან სწრაფი ხდება და ამაში იყო ჩართული რთულია მიყვებოდე ყველა ვერ ახერხებს მე ძალიან ბევრი წარსულშიც ახლაც ტრაგიკული ბედის ადამიანები რომლებიც აი ცაში დაფრინავენ ასე ვთქვათ და რთულია ზოგადად ეხა პოეტი ალბათ ცაში დაფრინავს უნდა იფრინოს მაგრამ მიწაზეც უნდა დავეშლათ ხანდახან კარგი აი ახლა დავეშვათ ჩვენ მიწაზე და გინდა არ გინდა იმას ახლა ვერ გაიქცევი რომ პოეტს ჭირდება შემოსავალი იმისთვის რომ იცხოვროს აი ამ შემთხვევაში რა ხდება ანუ მთლიანად დამოკიდებული ხარ დავუშვათ იმაზე თუ როგორ გაიყიდება შენი კრებული? არა. ეს კონკრეტულად შენ შემთხვევაში და ზოგადად რა ხდება? საქართველოში მგონი რომ ამაზე არ შეიძლება იყო დამოკიდებული და ჩემ შემთხვევაშიც ასეა. ეს სულ სხვა რაღაცა, ანუ ფინანსურ არ აქვს შეხება არანაირად. გასაგებია. კარგი, ალბათ აქ ოჯახსაც და გარემოს კი, ოჯახსაც გარემოს კარგი. ირმა, შენ ხარ ესთეთი პოეტი, ხო? და აი, რას ნიშნავს, მოდი მსმენელს ავუხსნათ ეს? იყო ესთეთი პოეტი. ну მე ჩემ თავზე ეს ხო როგორც ხვები ამბობენ ასე ვთქვათ ესეთი პოეტი იმიტომ რომ იცხოვრო მე არ ვამბობ რომ წერო ზოგადად ლამაზი ლექსები ლამაზად იცხოვრო ლამაზად ხედავდე ყოველი ქმედება იყოს რაღაცა რიტუალივით ჩემთვის ასია ყველაფერი ის თუნდაც მაღაზიაში პურის საყიდლად გასვლაც კი მინაჩნია რიტუალად და ჩემთვის ასია და ანუ რამდენად მნიშვნელოვანია ის რომ დავუშვათ ხშირად წარსგდე ფართო საზოგადოების წინაშე ხო ეს ისეთი მოთხოვნილება აი როგორც ჰაერი იმიტომ რომ ეს თუ ხშირად არ გაკეთდა რაღაც შეიძლება ითქვას რომ სასიცოცხლო არხებს კეტავს ასე ვთქვა და ვერ ხარ ცოცხალი პოეტი რომ იყო მუდამ კონტაქტი უნდა კონდეს მკითხველთან ეს არ უნდა მინიმუმ ეს ვამბობ ისე ზოგადად წელიწადში ერთხელ მაინც რომ არ შეხვდე მკითხველს არ შეიძლება საღამოებს გულისხმობ. კარგი და რამდენად ახერხებთ პოეტები ამ საღამოების მოწყობას? ესეც რთულია, იმიტომ რომ უფრო და უფრო ყველაფერი სამწუხაროდ ფინანსურ მხარეს უკავშირდება და მე მგონი უფრო და უფრო რთულდება, მაგრამ ნუ ვიბრძვით. კარგი, იგეგმება თუ არა ირმა თხინვალელის პოეზიის საღამო? სურვილი მაქვს რომ გაზაფხულზე თუ მოესწრება შემოქმედებითი საღამო. და რაც შეეხება წიგნს ჯერ ვფიქრობ რომ არ დაგროვილა იმდენი მასალა გამოსაცემად ალბათ სადღაც შეიძლება წელიწადნახევრის შემდეგ ვიფიქრო უკვე მესამე წიგნზე. კარგი და რაც შეეხება მესამე წიგნს ანუ პოეზია პუბლიცისტიკა გაერთიანებული იქნება ანუ ერთად თუ ცალ-ცალკე ფიქრობ იმიტომ რომ ძალიან ბევრი გაქვს შენ ამუშავარი პუბლიცისტიკაში. ესეც არ არის ბოლომდე გადაწყვეტილი იმიტომ რომ შეიძლება ცალ-ცალკეც გაკეთდეს.
კარგი, რაც შეეხება ისე მინდა დავუბრუნდე შენს ესეებს, რამდენად მნიშვნელოვანია შენთვის ის, რომ დაუშვათ წერო და არა მარტო, როგორც თქვით, ახლა ლექსები წერო, ანუ იმუშავო პროზაში. რა არის შენთვის ეს პუბლიცისტიკა? რა არის და ასე ვთქვათ, ჩემი მოქალაქეობრივი ცხოვრობ საზოგადოებაში, რა თქმა უნდა, გული შემტკივა და არ შეიძლება არ დააფიქსირო შენი პოზიცია, შენი დამოკიდებულება. მივხვდი რომ ეს კი ლექსები ეს ჩემი ან ჩემ თავში ხედავ პოეზიაში, მაგრამ ესეც ჩემი გამოხატულებაა და თუ ესეთი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი. ანუ ამით შენ თანამედროვე ეპოქის გამოწვევებს პასუხობ. ხო, შეიძლება ასე. კარგი, მოდი ერთი ლექსით წაგვიკითხე. ეძღვნება ყველა თვითმკვლელ პოეტს და პოეტები შეშლილი სახის აყოლილები მუზების ძახილს ჯვარცმული ციდან გარდამოსული ლექსით ორსულნი გასაოცარი სულის კვეთებით სამსხვერპლოზე ისერავენ დაჭიმულ მუცლებს ყვებავენ უძღებ გამომშრალ ფურცლებს სტრიქონებად ჩამოღვრილი სისხლის წვეთები. ძალიან ლამაზია, მართლა ძალიან ლამაზია ირმად ხინვალელის პოეზია და შენ როგორც აღნიშნე, იყო პერიოდი ბავშვობაში, ბავშვობიდან დაიწყე წერა, მაგრამ მაშინ თვლიდი რომ შენ პოეტი არ იყავი. თუმცა, იცი რა არის ეს ჩემი მოგზალებული მოსაზრება, რომ პოეტი უკვე პოეტად იბადება, ის რომ დაუშვათ, როდესღაც ვიყავი პოეტი და ან არ ვიყავი და მე გავხდი, ესეთი რამ არ არსებობს და რატომ ესეთი თვითკრიტიკა? არ ვიცი, აი ასეთი დამოკიდებულება მქონდა და ისიც კი მიჭირდა ახლობლებისთვის რომ გამეცნო ლექსები და ჩემთვის მქონდა და ნუ ეს არასწორია. და გარდა ამისა, აი ესეთი დამოკიდებულება მქონდა. მე დღიურებს არ ვწერ და მე მივხვდი რატომ არ ვაწარმოებ დღიურებს. ეს ლექსები იყო თავიდან ჩემთვის ალბათ, როგორც დღიურები. და ალბათ იმიტომაც არ ქვეყნდებოდა და დღემდე ხა შეიძლება თვით შეფასება მაიწია და ის ლექსები მომწონს მე, რომლებიც არ მაქვს გამოქვეყნებული ჩემს თქვათ თუნდაც ბავშვობაში, მაგრამ ეხლაც არ ვთვლი, არ მიმაჩნია ჩემთვის ასე ვთქვათ. დაჭირდა რომ უნდა გამოქვეყნდეს მსმენელისთვის და ზოგადად საზოგადოებისთვის საინტერესო იქნება და კარგი ირმა, არის თუ არა პოეზია ყოველწამიერი პროზაული ერთფეროვნების ჯაჭვიდან ამოვარდნა? კი. და შესაბამისად ეს მუდმივი ჭიდილია, იმიტომ რომ ეს ჯაჭვი არ გიშვებს, ვერ გაექცევი, ადამიანი ხარ. და მაგრამ რაღაც მომენტებში ხერხდება და ეს ბედნიერების მომტანიც წამევი ეს და ზოგჯერ ისეთი დიდი მსხვერპლის გაღება გიწევს, მაგრამ ღირს ამსხვერპლად ის ბედნიერი წამები როცა წერ. კარგი ხარ. კარგი და პოეზიას სხვაზე ბევრად უფრო გრძნობიარი ადამიანები ქმნიან თუ არა? ეს მე მგონი ისე სადავო საკითხია. სადავოა და მე ვთვლი რომ იყო პოეტი არ ნიშნავს წერდა ლექსებს. იყო პოეტური სულის ადამიანი, ცხოვრობდე პოეტის ლამაზად ცხოვრობდე. ანუ აი ეს არის. ვთვლი რომ პოეტი აუცილებელი არაა რომ პოეტური სულის ადამიანი წერდეს ლექსებს. კარგი და პოეზია უსწრებს თუ არა თავის დროს? ხო, ეხლა ესეთი ვთვლი რომ ალბათ კი. ალბათ კი ხო, აი მე შენ აღნიშნე რომ გალაქტიონი არის შენი უსაყვარლესი პოეტი და გალაქტიონმა გაუსწრო დროს, ხო გალაქტიონი არის ჩვენი აწმყო, ჩვენი წარსული, ჩვენი მომავალი, ხო გენიალური პოეტია და იქონია თუ არა მისმა პოეზიამ ძალიან დიდი გავლენა იმდენი რომ მე ვერც არ შემიძლია განსაზღვრო რა დოზითაა ეს ჩემში, იმიტომ რომ ეს ძალიან პატარა კითხულობდი გალაქტიონს, როცა თქვათ სხვები კითხულობდნენ სამუშკეტერს, აივენგოს და ასე შემდეგ. მე ვკითხულობდი ასეთი ძალიან პატარა ეს შეიძლება ითქვას მეორე, მესამე, მეოთხე კლასში, ანუ პატარა. კარგი, დავუშვათ, მოდი ასე ვთქვათ, არის თუ არა ჩავარდნის პერიოდები, როდესაც პოეტი არ წერს, ნუ შენ მუშაობ ასევე პუბლიცისტიკაში, რომ ასე ვთქვათ, გაყინვის პერიოდი. და რატომ ხდება ეს თუ არის ეს? კი, ნუ ალბათ ყველა შემოქმედს აქვს ეს კრიზისული პერიოდები და რთულია, რა თქმა უნდა. ძალიან, მაგრამ მე ასეთ რაღაცას ვაკეთებ. როცა ვგრძნობ რომ ვერ წერ ლექსებს, მე მაინც წერ, აი მაშინ წერ პროზაში. გასაგებია. ეს ალბათ უკვე ჩემთვის კეთდება. შენი კალამი არ იყინება. ხო, ეს ალბათ ჩემი, იმიტომ რომ არ მოდუნდე, არ მოეშვა, იმიტომ რომ მუდმივად, ასე ვთქვათ, და რატომ ხდება ეს კრიზისული პერიოდი? ანუ გარემოშია მასთან? გარემოს, რა თქმა უნდა, თავისი როლი აქვს, მაგრამ უამისოდ ალბათ არ შეიძლება, იმიტომ რომ წინსვლა კრიზისის გარეშე არ არსებობს.
ასე ვთქვათ, ყოველ წინსვლას ახლავს რაღაცა დიდი, ასე ვთქვათ, ჭიდილი, ბრძოლა, რომელიც მტკივნეულია, მაგრამ ნუ ესაა ჩვენი ცხოვრება. კარგი, მოდი წავიკითხოთ კიდევ ერთი ლექსი, გვაქვს ამის დრო. კი ბატონო, გისმენ. ყინვა კვლავ ცვლიდა დეკორაციებს. ყინვა ურჩევდა ჩემს ფანჯრის მინებს, დეკორაციებს და აცოცხლებდა უცნაურად მოცეკვავე ცისფერ გრაციებს. მე ვეძლეოდი ჩემს ფანტაზიებს, დირიჟორივით ხელი ავწიე და უცნაურად დაუქნიე. გარეთ თოვაში მოსეირნე უცნობ ყმაწვილებს, მათ კი დამცინეს, თოვლის გუნდები დამიშინეს, თითქმის დამცხრილეს. და რას ერჩოდნენ მინებზე ლაღად მოცეკვავე ყინვის გრაციებს, ყინვა კვლავ ცვლიდა დეკორაციებს. ყინვა კვლავ ცვლიდა დეკორაციებს და მართლაც უნდა შევცვალო დეკორაციები და ირმა რას ეტყოდი ახალგაზრდა პოეტებს, რომელმაც აი სულ ახლახან აიღეს კალამი ხელში, იმიტომ რომ შენ უკვე საკმაოდ დიდი გზა გაქვს გამოვლილი. რას ვეტყოდი და სალვადორ დალის აქვს მხატვარს ნათქვამი, ხუდოჟნიკ რისუი მხატვარო ხატ, მე კი ვიტყვი რომ პოეტო წერე. და თვითონ ეს გაგიყვანს შენს გზაზე, ცხოვრების გზას გაპოვნინებს. კარგი, მაგრამ საკუთარ თავზე მუშაობა ეს ყველა სჭირდება და არ შეიძლება თქვა რაღაც ეტაპზე რომ მე არა ეს მუდმივი პროცესია და შეჩერება არ შეიძლება და აქ ასაკი ძალიან შეფარდებით იცნება. რამდენად რთულია ეს გზა და რამდენად მოქმედებს კრიტიკა პოეტზე? ძალიან მოქმედებს. გულის ტკენის მომენტები, ეხა ამას თავს ვერ არიდებ ვერასდროს. მაგრამ მაინც ჯანსაღი მომენტია. ჯანსაღი კრიტიკა მიზარებია ყოველთვის. თუმცა ერთი რამ მინდა ვთქვა რომ აი საქართველოში ხა ამის დეფიციტია, კარგი კრიტიკოსის დეფიციტი. ძალიან. კარგი ირმა და აი სამწუხაროდ ჩვენი დრო უკვე იწურება და მინდა ერთი შენი აი ესეთი ლამაზი ლექსით დავემშვიდობოთ დღეს მსმენელს. თვით საკუთარი არარსებობით არსებობას ბედავს უხილავი სული გრძნეული და წამისადმი სავსეა ტრფობით. ზედრომადნება თავის სუნთქვაში განივთებული მყიფე სხეული. ირმა და ბოლოს როდის ველოდოთ ირმა თხინვალელის პოეზიის საღამოს? შენ თქვი რომ იგეგმება და ალბათ აპრილის ბოლოს, მაისის დასაწყისში თუ ვცდილობ რომ ამ დროს მოვასწრო ამ კარგი, ძალიან კარგი, მე გისურვებ წარმატებას და მე დარწმუნებული ვარ, რომ შენი კალამი არ გაიყინება და საზოგადოებას აჩუქებს შენ ლამაზ ლექსებს. ჩემი სტუმარი იყო პოეტი, პუბლიცისტი, ესეისტი, ლინგვისტი, ფილოსოფოსი ირმა თხინვალელი. დღეს აი ესე ამ არაჩვეულებრივი ლექსებით გემშვიდობებით. გისურვებთ ლამაზ დღეს. ხვალ თქვენთვის რადიო იმედის დილის სამინისტროს კარებს, დილის მინისტრი დავით მაღლაფერიძე შემოაღებს, ასე რომ ჩვენ სულ თქვენთან ვართ. დროებით მე ხუთშაბათამდე გემშვიდობებით. ნახვამდის. ორშაბათს, ოთხშაბათს და პარასკევს გვისმენთ ჩვენ. სამშაბათს და ხუთშაბათს სხვა სამინისტროს. შაბათ-კვირას დაისვენეთ ყველასგან.